ცხრის ნახევარზე მივედი საარჩევნო ოლქში. გამიკეთენ მარტიროვკა, თიძე. მომთხოვენ პასპორტი, გადავეცი პასპორტი და ნომერი. შევედი შიგნით, მიტრემ პირველ მაგიდასთან მიდითო. იქ ცოტა ბოლოდან დავიწყე, ის და არა აგერ არისო და მიმიყვანენ იქა. მიმიყვანენ ეძებამ გოგომ და თავის საბუთებში ნახა და მითხრა, მოაწერე ხელი აქაო, ხელი მოვაწერე და ვიღაცა მომკიდა ხელი და გამოდიო, შენ ხუთი უნდა მიგიტანონო სახშიო. ხო და ხუთი უნდა ჩააგდო ეს ისაო, გივლეტინიო. მე უთხარი ყოველთვის დავდივარ აქამეთ კიდე. რა ვიცი, ეხლა ხუთზე ჩემთვის არავის არ უთქვია, რომ ჩემთვის ხუთი უნდა მოეტანათ. მე ვთქარი, მე თვითონ მოვედი აქამეთ კი, მომაწერიან ხელი და გამომიშვენ გარეთ. და მეუბნება ის, ვინამაც გამომაცილა და მეუბნება, რომ შენო ოცნება სხვაზლი უხმას. და წამოვედი გაბრაზებული, ის ჩემი საქმეა, მე ვისვაზლი უხმას მეთქი. ხო და გამოვედი და წნევამაც ამიწია და რა ვიცი, ეს იყო და ეს.